როგორც ну да 8 საათიდან ახლა ვრეკავთ ყველა უბანზეთ. არც ჯერჯერობით არც ერთი დარღვევა არ დაფიქსირებულა. Ну ყველა უბნიდან მოგვდის რომ არის სიმშვიდე. და რა შეეხება აქტივობას? ეს აქტივობა არის ძალიან დაბალი სხვა წლებთან შედარებით. თუნდაც იგივე საპარლამენტო არჩევნების დროს, თვითმმართველობის დროს და სხვა წინასაპარლამენტო არჩევნებთან შედარებით, აი წელს აქტივობა არის ძალიან დაბალი. ვითარება მიმდინარეობს ძალიან მშვიდად. საარჩევნო პროცესი შვიდ ვითარებაში მიდის ჯერჯერობით, იყო რამოდენიმე ხელშეშლის პერიოდი საარჩევნო უბნებთან, უბნების გახსნასთან დაკავშირებით, კერძოდ ეს იყო ლაგოდეხის რაიონში, მე-19 უბანზე, როდესაც 9 საათზე გაიხსნა საარჩევნო უბანი და გახსნის შემდეგაც კედლისიები არ იყო გამოკრული. იყო 55 საარჩევნო უბანზე საგარეჯოს რაიონში და იყო ახმეტის რაიონში, როდესაც ომალოში მე-11 უბანზე საარჩევნო უბანთან დადიოდნენ ქართული ოცნების დროშებით, სხვა დამატებით ხელშეშლელი პირობები არ ყოფილა. საარჩევნო უბნებზე აბსოლუტურ სიმშვიდეა, რანაირ დარღვევას ამ ეტაპზე ადგილი არ აქვს. როგორია ამ მომრჩევლების აქტიურობა? ნორმალურია ამ მომრჩევლების აქტიურობა. შაშანდელთან შედარებით ამ ეტაპისთვის ცოტა ნაკლები, მაგრამ ფიქრობ რომ ნორმალურია. ჯერობით რაიმე მნიშვნელოვანი დარღვევა არ გამოგვეთილა, არის მცირე რაღაც ხარვეზები, რომელშიც აქტიურად ერთვებიან ჩვენი წარმომადგენლები და აფიქსირებენ ამ ყველაფერს, თუმცა რაიმე ესეთ მნიშვნელოვანი დარღვევაზე ჯერჯერობით არ შეგვიძლია ვისაუბროთ. არჩევნები შვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. ალბათ ინფორმაცია გაქვთ, რომ აქტივობა საკმაოდ მცირეა შარშანდელთან შედარებით.